Bolo droi ერთ-ერთი rezonansuli sakme gamodzebas pinashi pinishamde mihaus. Sakartvelos prokuraturas 23 წლის programistis burusit moțuli sikvelis sakmeshi braldebuli arxaus. Irakli Shotadzis uzqeba surs daartsmnus Pacharliashvilis ojakhi da am sakmi dainteresebuli mokhalakhebi rom akhalgazrda kalma sitsotskhle suitsidi daasrula. Titkvelobis versiis gasamqareblat prokuratura video mtkitsebulebs asajarovebs. Bolos gamodzebam guitkhra rom programistis svadasva aptiekshi shedis da iset tsamlebs khidulobs რომელთა დიდი დოზით მიღება სიკლს გამოიწვევს. Თითქმის დახურულად გამოცხადებულ საქმეში ყოველდღიურად ახალ-ახალი დეტალები ხდება ცნობილი. Დროებამ რამდენიმე მნიშვნელოვან დეტალს მიაკვლია. Ვიპოვნეთ ის კომპანია, სადაც ბაჩალიაშვილმა გაუჩინარებამდე ორი კვირით ადრე სივი გააგზავნა. Am ახალი დეტალის შემდეგ ოჯახს კიდევ ერთხელ დაებადა კითხვა. Რატომ გაუჩნდებოდა თვითმკვლელობის სურვილი თამარს, თუ იგი ახალ სამუშაოს ეძებდა, სწავლის გაგრძელებას აპირებდა და სხვა გეგმებიც ჰქონდა. Ფორმულა ჟურნალისტი გიორგი კიკაბიძე დროების მაყურებელს მოუთხრობს პროგრამისტის ბოლო დავალების შესახებ. Სათვალთვალო კამერები შესაძლოა თამარ ბაჩალიაშვილის სიცოცხლის ბოლო წუთებს ინახავდეს. Დროებას კონფიდენციალური წყარო უყვება, რომ პროგრამისტი გაუჩინარებამდე ერთი ან რამდენიმე დღით ადრე უნივერსიტეტის ქუჩაზე სწორედ ამ შენობაში იმყოფებოდა. Რას ეძებდა უნივერსიტეტის ქუჩაზე პროგრამისტი და რის გამო მივიდა ის იმ ტერიტორიაზე? Დროებისთვის ბოლო დროის ერთ-ერთი რეზონანსული საქმის ახალი დეტალები ხდება ცნობილი. Გავარკვიეთ, რომ გაუჩინარებამდე ორი კვირით ადრე თამარ ბაჩალიაშვილი ახალ სამსახურს ეძებდა და მისი მონაცემები კომპანია კონექსში ჰქონდა გაგზავნილი. Ეს კომპანია უნივერსიტეტის ქუჩაზე 17 ნომერში მდებარეობს. CV ჰქონდა გამოგზავნილი კონექსში. Ეს არა ეძებდა სამსახურს, ეთქვა და აგზავნა CV. Ერთ-ერთი შეხება ეგ იყო, რომ ჩვენთან ჰქონდა გამოგზავნილი CV. Ჩვენი ინფორმაციით აქ იყო მოსული. Არ იყო მოსული. CV დაახლოებით როდის აქვს გამოგზავნილი? Ეს რეზულტატი არ მაქვს. Როდის მოხდა ეს შემთხვევა? 18-ში გაუჩინარდა. Ადრეთი ორი კვირით ადრე რამე მოხდა სადაც ის. გაუჩინარებამდე ორი კვირით ადრე? ხო, რაღაცა ეგ იმედი. Დროებას წყარო ასევე უყვება, რომ ამავე კომპანიაში თამარ ბაჩალიაშვილს კონკრეტული დავალებაც მისცეს, რომელიც შესრულებული 20 ივლისს უნდა მიეტანა. Ჩვენ ახლა CV-ს მიგზავნის სტანდარტული ისენი არის ხოლმე, რომ რაღაც ავტომატურად იგზავნება ხოლმე რაღაც დავალ შესავსები რაღაც. Რა ტიპის სამუშაოები უნდა შეესრულებინ ამას? Კორპორატიულ კომპანიას, კორპორატიულ კომპანიებს სამსახურის კორპორატიულ ვებსაიტებს უკეთებთ. გავაკეთეთ დავალება, ასე ვთქვათ, შევქმენით რაღაცა მარტივი, რაღაც ამ თქვა სტანდარტულად იგზავნოთ და დავდეთ ის რაღაც Facebook-სა ძალიან ბევრი დეველოპერი არის ჯგუფი. Არ დავასახელებ ახლა, რომ ჯგუფია, ჩვეულებრივი Laravel-თან დაკავშირებული community-ა და იქიდან გამოეხმარა უბრალოდ მეტი შეხება არც ქონია და შესრულებული დავალება მიგვიყვან რამე ეგეთი არ. Რა ტიპის მარტივ დავალებაზეა საუბარი უცნობია. Კომპანია კონექტში აცხადებენ, რომ ბაჩალიაშვილთან კომუნიკაცია საერთოდ არ ქონიათ და მათ მხოლოდ პროგრამისტის CV მიიღეს. კომპანიის შესასვლელში კართან ერთი სათვალთვალო კამერაა დამონტაჟებული. ვიკითხეთ, არსებობს თუ არა ივლისის თვის ჩანაწერები. ეს იდაპირებს კამერები და რავი ჩანაწერი ჩვეულებრივ ინახება და შეგიძლიათ ნახოთ. აი თქვენი სხვა სათვალთვალო კამერის ჩანაწერი მაგალითად რამდენი ხნის განმავლობაში ინახავს ჩანაწერს? ერთი თვე. აი თუ არის მაგალითად 17 ივლისის სათვალთვალო კამერის ჩანაწერი. ივლისის არამოვი. ივლისი უკვე ისე დასრულდა. რაღაც აკეთებს დაზუსტება. კომპანია კონექტის შესახებ გამოძიება სავარაუდოდ ინფორმირებულია. ჩვენი ინფორმაციით გამოძიებამ უკვე იცის, სად გააგზავნა CV თამარ ბაჩალიაშვილმა გაუჩინარებამდე ორი კვირით ადრე. ამას ადასტურებს VTB ბანკის თანამშრომლის კომენტარი, რომელიც ამბობს, რომ სამართალდამცველები სათვალთვალო კამერებით მართლაც დაინტერესდნენ. რამდენიც მოიცით, როდის მოგიხდით, თუ შეიძლება გვერდზე ფილიალში არის მენეჯერი და რო გაესალმოთ, ხო ზუსტად ინფორმაცია მას აქვს. ან თქვენი ინფორმაციით იყვნენ აქ? ინფორმაციით იყვნენ სამართალდამცველები.
გამოცდა. დაახლოებით როდის იყო? აუ, ერთი დაგვიტისმო ხთი მართლა არ მოხსნა. აი რა იდეოში სტატისტიკის მენეჯერმა გვერდზე. დაზუსტებისთვის მიმართეთ ბანკის მენეჯერსაც. ხოლობები და დაინტერესდნენ თუ არა თქვენი სათვალთვალო კამერებით. იცი როგორ არის? აი მაგაზე შეიძლება აქ არც არავინ არ მოვიდეს, ხო ხდებით სათავოს მიმართავენ თუ იმეს რა მეინტერესებს და ისინი ამოიღებენ კამერებს. ანუ ფილიალში ეგეთი რაღაც არ ხდება. ფილიალების დონეზე ხო ხდებით, ახლა სადაც არ უნდა მიხვიდეთ. ვერავინ ვერაფერს ვერ გეტყვით. იმიტომ რომ აი ეგეთი რაღაც არ ხდება ფილიალის დონეზე. ანუ ჩვენი ინფორმაციით აქ იყვნენ სამათა დამცველები. ჩვენი ინფორმაციით აქ იყვნენ მოსულები. არ ვიცი. არ ყოფ თქვენ უარყოფთ ინფორმაციას. არ ვიცი, არც ვარ დასწრებ, არც ვარო. კომპანია კონექტის მიმდებარე ტერიტორიაზე 4 სათვალთვალო კამერაა დამონტაჟებული. აქედან მხოლოდ 2 VTB ბანკის კამერა მუშაობს. შენობის ბალანზე არც ერთი კამერა არაა. კორპუსის დაცვის სამსახურის ხელმძღვანელი გვიყვება, რომ დაახლოებით 2 კვირის წინ სამართა დამცველებმა კამერები ნამდვილად მოიკითხეს. თუმცა მისი ინფორმაციით ეს ამ რეზონანსულ საქმეს არ ეხებოდა. რითი დაინტერესდა? დაუკავშირდებოდა თუ არა ეს რომელიმე გახმაურებულ საქმეს მაგალითად? რას ეძებდნენ მაგალითად? არაფერს არ ეძებდნენ, უბრალოდ დაინტერესდნენ კამერების დაყენებით, დაგენებულია თუ არა. მეტესე მხოლოდ ამ კორპუსზე აინტერესებს. მართლა იყვნენ ახლა, მე ვიცი რომ აქ იყვნენ და სხვა მას არიქნენ არაცით. კომპანია კონექტის ხელმძღვანელობა გამოკითხვაზე ამ დრომდე არ დაუბარებიათ. არ არის გამორიცხული თამარ ბაჩალიაშვილის საქმეში ეს ერთ-ერთი საკვანძო დეტალი აღმოჩნდეს. ეძებდა სხვა სამსახურს, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მიზანდასახული გოგო იყო და ერთ წუთს არ დაკარგავდა ისე, რომ უმუშევარი ყოფილიყო ან დაუშვათ ფუჭად დაეკარგა დრო. იარსებოს ყველა ვერსია. მაგრამ ყველა ვერსიაზე ჭირდება მუშაობა. ამით უფრო მეტად ბათლდება პროცენტულად იკლებს თვითმკვლელობის ვერსია. პროკურატურა თვითმკვლელობის ვერსიის გასამყარებლად სხვადასხვა კამერის ჩანაწერს დრო და დრო ასაჯაროებს. თუმცა ამ დრომდე არ ვიცით გადაიღო თუ არა სოფელ ხაიში შემდეგ ბაჩალიაშვილი წინწყაროს კამერა. ასევე არ გვაქვს პასუხი სად არის დრონის კადრები, სადაც ბაჩალიაშვილის სამძებრო ოპერაცია უნდა იყოს ასახული. თუ კი თვითმკვლელობა ბანალური თვითმკვლელობაა, ამდენი ხანი არ უნდა ჭირდებოდეს. თქვენ ახევარზე მეტი გავიდა ჩემი შვილის მკვლელობიდან, ხასმუსა მკვლელობიდან და ესენი მაინც ისევ თვითმკვლელობის ვერსიაზე მუშაობენ მხოლოდ და მხოლოდ. გაასაჯაროონ კი ბატონო ის დრონის ჩანაწერები და დადონ სატელიტების ჩანა ეგი ანალოგიურად გაასაჯაროონ. გაასაჯაროონ თუნდაც ის რასახის მოთხოვნა გაუგზავნეს FBI-ს იქნება და გაუგზავნეს რომ აი თვითმკვლელობაა და თქვენ ტყუილა მოგიწევთ ჩამოსვლა. ოჯახისთვის ბუნდოვანი ავტომობილზე ჩატარებული ექსპერტიზის პასუხიც, რომ იქ თამარ ბაჩალიაშვილის გარდა არავის DNA არ აღმოჩნდა. ავტომობილის ექსპერტიზა პოვნიდან 39 დღეს ჩაუტარდა. დამხრის განმავლობაში რუსთავის სამხარეო პოლიციაში იდგა. ოჯახის ადვოკატი კვალის გაქრობას არ გამორიცხავს. ნუ თუ ავტომობილში არც დედის, არც ძმის, არც მამის დნმ ფაქტილოსკოპიურად არც თითების ანაბეჭდი არ შეიძლება და აღმოჩენილიყო, როდესაც წინა დღეს დედა წამოიყვანა და ავტომობილის კარების სახელურზე არც დედის დნმ არ აღმოჩნდა. ესეც გაასუფთავეს იმ დაგვარად, რომ თამარის დნმ-ის გარდა არანერი დნმ არ აღმოჩნდა. გარდა დრონის კადრებისა, ოჯახის სატელიტის ფოტოებს და FBI-ისთვის გაგზავნილი წერილის გასაჯაროებას ითხოვს, რომელმაც ბაჩალიაშვილი საქმეში ჩართვაზე უარი განაცხადა. პროკურატურაში ამბობენ, რომ მათ კომუნიკაცია აქვს როგორც კერძო კომპანიებთან, ისე მეზობელ და ევროპულ ქვეყნებთან, საიდანაც ელოდებიან ინფორმაცია სატელიტის ფოტოებთან დაკავშირებით. ოჯახს ასევე აინტერესებს სად გაქრა მეხსიერების ბარათი, რომელიც თამარს სულ მანქანის გასაღებზე ჰქონდა. სანამ ოჯახის მთავარ მოთხოვნაზე გამოძიება პასუხს გასცემს, იქამდე შოთაძის უწყება ოჯახს დღითი დღე არწმუნებს, რომ საქმე თვითმკვლელობასთან გვაქვს. ამის დასადასტურებლად პროკურატურამ ვიდეო კადრებიც გაავრცელა, სადაც ჩანს, როგორ შედის 23 წლის პროგრამისტი ხუთაფთიაქში. გამოძიების ვერსიით ბაჩალიაშვილმა სხვადასხვა დასახელების 150 პრეპარატი შეიძინა. პროკურატურის ინფორმაციით ავტომანქანაში აღმოჩენილ ბაკურიანის ბოთლში დარჩენილ წყლის წვეთში აღმოჩნდა თამარ ბაჩალიაშვილის ორგანიზმში აღმოჩენილი მედიკამენტების ქიმიური შემადგენლობის კვალი. იურისტებს კითხვები ამ ნაწილშიც აქვთ. თუ
Tamarma gada tuita rom tutkoleloba ai am gzit gane khortsele binaro shezina ai es ragas didi raodenoba medikamentebis shemdeg es medikamentebi gaexsna tsqalshi da es snari miego kho ratkma unda am medikamentebs ese kliani sakhit abebis sakhit is botshi ar chaqrida imitoro ase chotkhoshi sheuzlebelia ro is gaxsnili kho im raodenobis medikamentebi raze tsaubaria ese mteli sakhit Abebi, botșe. Este că mas unde s-a dat daeb, nu este medicament. Tu ești automat când ești gana horțela, e când ai fost raime, cari, este pizzari, hom, razet, mohda, e san, ragat, este sagani, romul, și mohda, e dap, hunada, ratkma unde, este are ariagmocenili. Tu s-a dat mes hoagan gana horțela, am is dap, hunam, abebis, am raodenobis. Mașin, ძალიან ძნელად დასაჯერებელია, რომ ის სარიელი ფირფიტები ამ წამლების იქ კი არ დატოვა, სადაც აბები ამოიღო ამ ფირფიტებიდან, არამედ ჩაალაგა ჩანთაში და თან წამოიღო რისთვის, რომ თვითკვლელობის ვერსია გამყარებულიყო თუ რა, აი რა, რა მიზანი. Ეს ხომ არ არის ბუნებრივი საქციელი, არ არის ლოგიკური, ხო? Ოჯახ საგამოძიებო უწყების მიმართ ნდობა არ აქვს და სუიციდის ვერსიის ისევ არ სჯერა. Nu răvis nu gonia, dar nu e că ne va imi iluzia romean. David lebi, an gavcerdebi, an gamachume ben, an mukare bit gamachume ben, dar agata. Bolom de vibruzoleb, tundat ce mi se scrie, pasat tamijide se sisa. Sanam ar mi va gnebim colelepsta, ar metodineba masti sahel de guarebi.